მოგესალმებით. პირველ რიგში გილოცავთ დღევანდელ დღეს, დღეს არის პირველი მაისი, მშრომელთა საერთაშორისო დღე. დღეს მიუხედავთ იმისა, რომ ესე ვთქვათ, დიდი ცვლილებები ამ მხრივ ჩვენთან არ არის, ორი საინტერესო რამ მოხდა, ერთი არის დღეს გამოცხადდა, რომ საქართველოში სამი დამოუკიდებელი პროფკავშირი, ესე იგი საერთო ქუცხმის, მეორე არის ის, რომ საქართველოს პარლამენტში შევიდა კანონი, რომელიც მოითხოვს, რომ 1 მაისი გამოცხადდეს დასვენების დღე. სამწუხაროდ ჩვენთან ეს დღე, ესე ვთქვათ, საბჭოთა მემკვიდრეობის გამართლებით არალეგიტიმურად მიიჩნევა. დღეს ქართველი მშრომელები 1 მაისს ჩვეულებრივად შრომობენ. ძალიან ვეცდები, რომ ჩემი ფართო საკითხი მოკლედ ჩავაგდო და ძალიან სწრაფად გავიარო, რომ ისეთ საკითხები, რომელსაც საკმაოდ დიდი დრო ჭირდება. როცა ვსაუბრობ პირველ რიგში ეკონომიკურ ზრდაზე და ეკონომიკურ ზრდის განაწილებაზე, საინტერესოა შევხედოთ ბოლო დეკადებში მსოფლიოში როგორი ტიპის ზრდა ჰქონდა, ანუ ვის ამდიდრდებდა ეს ეკონომიკური ზრდა. აქ არის ცხრილი, რომელშიც გადმოცემულია სხვადასხვა ქვეყნების თუ რეგიონების ეკონომიკური ზრდა და აი ამ ზრდის რა ნაწილი მიდიოდა რომელ საზოგადოებრივ ჯგუფებზე. ეს არის პიკეტის კვლევიდან აღებული ნაშრომი. ჩვენთვის უფრო საინტერესო იქნება აქ რუსეთის ვარიანტი, რუსეთის შემთხვევა უფრო სწორედ, კორექტულად ვთქვათ, იმიტომ რომ დაახლოებით ერთი და იგივე გზა გავიარეთ ჩვენ და რუსეთმა შემოსავლების, უფრო სწორედ ისტორიული გზა გავიარეთ საბაზრო ეკონომიკაში გადასვლის დროს. აი როგორც ხედავთ, რუსეთში ყველაზე დაბალ შემოსავლიანი 50%-ის ესე იგი წილი მთლიან შემოსავლებში 1980-დან 2016 წლის ჩათვლით შემცირდა 24%-ით. საშუალო შემოსავლიანის გაიზარდა, საშუალო შემოსავლიანი 40%-ის გაიზარდა 7%-ით. მაღალ შემოსავლიანი 10%-ის გაიზარდა 17%-ით, ხოლო 1%-ის გაიზარდა 79%-ით. დაახლოებით ანალოგიური სამწუხაროდ პიკეტი და მის კვლევართა ჯგუფმა ესეთი კვლევა საქართველოზე არ ჩაატარა, განს ესე ვთქვათ, არც მონაცემები არსებობს საქართველოდან იმდენად დამუშავებული, მიწოდებული და არც ესე ვთქვათ, ჩვენი სტატისტიკოსებისგან ეკონომისტების დაინტერესება მსგავს კვლევებში, თუმცა ეს აჩვენებს დაახლოებით ზონას. ასევე რუსეთის ძალიან საინტერესო ცხრილი, რომელიც დინამიკაში აჩვენებს იგივე ტიპის ესე იგი შემოსავლების განაწილებას. აქ ძალიან კარგად ჩანს ჩვენიც და რუსეთის ხანგრძლივი ისტორია. ხედავთ, რომ რევოლუციის შემდეგ რადიკალურად მცირდება, ანუ ოქტომბრის რევოლუციის შემდეგ რადიკალურად მცირდება ყველაზე მდიდარი ფენის შემოსავლები, საშუალო ფენა იწყებს აღმასვლას და 90-იან წლებში, როდესაც ასე ვთქვათ, საბჭოთა კავშირი დაინგრა, კვლავ ყველაზე მდიდარი 10%-ის შემოსავლები რადიკალურ ზრდას განაგრძობს. ეს უბრალოდ შესავლისთვის, რომ ჩვენ ყოველთვის გვახსოვდეს, თუ როგორ მსოფლიოში გვიწევს ინტეგრირება, იმიტომ რომ ჩვენ საბჭოთა კავშირის შემდეგ ვერ გავაცნობიერეთ ის, რომ საბაზრო ეკონომიკა, ეს არ არის საბაზრო ეკონომიკაში გადასვლა, უფრო სწორედ კაპიტალისტურ ეკონომიკაში გადასვლა, ეს არ არის ჰარმონიული პროცესი, არამედ ეს არის, ესე ვთქვათ, უსასტიკესი კონკურენციის პირობები, რომლებშიც ჩვენ არ ქვეყნები სამწუხაროდ იჭვეტებიან ხოლმე. მოდით ახლა საქართველოზე გადავედი და ვეცდები, ესე იგი, სწრაფად გავიაროთ სლაიდი. ეს არის ის ინდექსები, რომელსაც ჩვენი ეკონომიკის სამინისტრო და ჩვენი მთავრობა იყენებენ განვითარების მთავარ ინდიკატორებად. აქ მოცემულია Doing Business-ის, მსოფლიო ბანკის Doing Business-ის რეიტინგი, აქ მოცემულია Heritage Foundation-ის ეკონომიკური თავისუფლების ინდექსი და აქ მოცემულია ასევე Fraser-ის ინსტიტუტის ინდექსი ეკონომიკის სამინისტროს. კვარტალში ერთხელ ჩვენი პრემიერ-მინისტრი გამოდის და ქართველ მოქალაქეებს ახარებს ხოლმე ამ რეიტინგებში დაწინაურებას. როგორც ხედავთ, აქ მოწინავე პოზიციებზე ვარ მსოფლიოში, მაგალითად Fraser-ის ინსტიტუტის ეკონომიკის თავისუფლების ინდექსში მე-7 ადგილზეა საქართველო, ესე იგი Doing Business-ში მე-6-ე, მოკლედ მოწინავე პოზიციებზე ვარ აქ. სამწუხაროდ ეკონომიკის სამინისტრო და არც თავობა არადროს არ საუბრობს ამ შემდეგ ინდექსზე, რომელიც სინამდვილეში უფრო მეტად განსაზღვრავს ქვეყნის განვითარების მაჩვენებას. ეს არის და უფრო სწორედ მსოფლიო ეკონომიკაში ქვეყნის
ინტეგრაციის მაჩვენებას, რამდენად ძლიერადაც წარმოდგენილი სოფლიო ინდუსტრიულ და სავაჭრო ურთიერთობებში, ეს არის ინდუსტრიული კონკურენტულობის ინდექსი, რომელიც გაეროს იუნიდოს მიერ არის შემუშავებული, ინდუსტრიული განვითარების ორგანიზაციის მიერ არის შემუშავებული და ამ მაჩვენებელში ჩვენ 120 ქვეყნიდან თუ არ ვხვდებით 97 ადგილს. აი დინამიკაშიც ეს არის ნაჩვენები იგივე, 97-ზე ვიყავით 2007 წელს და 99-ზე ვართ 2017 წელს. ანუ 10 წლიან პერსპექტივაში ჩვენთან არ მომხდარა რაიმე სერიოზული ცვლილება ეკონომიკის სტრუქტურასთან დაკავშირებით, არც საექსპორტო სტრუქტურასთან დაკავშირებით და ასე შემდეგ. იმიტომ რომ ეს ინდექსი აი ამ ინდიკატორებს ეხება. რაც შეეხება ეკონომიკურ ზრდას და მის რამოდენიმე ესე იგი კონვენციურ მაჩვენებელს. როგორც ხედავთ, ანუ არ ვიციათ რამდენად ჩანს, ესე იგი უმუშევრობის მაჩვენებელი 10 წლიან პერსპექტივაში ვერა და ვერ ჩამოვიდა ორნიშნა რიცხვს ქვემოთ. კი არის გარკვეული შემცირება, თუმცა აქ აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ ის, რომ განსაკუთრებით უცხო ჩვენს უცხო სტუმრებს უნდა აუხსნათ ის, რომ ჩვენთან არის ILO-ს საერთაშორისო ესე იგი მიღებული კლასიფიკაცია უმუშევრობის, რომელიც თვითდასაქმებულებსაც, ანუ თვლის დასაქმებულებს, ან თვითდასაქმებულებს არა, ამ შემთხვევაში საუბარია ესე იგი სოფლის მეურნეობაში გადარჩენის ეკონომიკაში ჩართულ ადამიანებს, ანუ subsistence economy, რაც არის. ანუ ჩვენ ეხა იცვლება ეს მეთოდოლოგია და ეს ოფიციალური უმუშევრობის მაჩვენებლები რადიკალურად გაიზრდება დარწმუნებულებაში. რაც შეეხება უთანასწორობის მაჩვენებელს, როგორც ხედავთ, ჯინის კოეფიციენტის ორი მაჩვენებელი არის აქ მოცემული და ორივე შემთხვევაში გაზრდილია უთანასწორობის მაჩვენებელი 10 წლის პერსპექტივაში. ეს არის ისტორიულად თუ შევხედავთ, 90-იანი წლები არის საბჭოთა კავშირის ბოლო, როდესაც კლიანი ჯინის კოეფიციენტი 35-ზე დაბალი იყო, თუ არ ვიცი 32% იყო და შემდეგ როგორ იზრდება ეს მაჩვენებელი, აი გამოცემული ამ ცხრილში. ესეც არის ჯინის კოეფიციენტები, ესე იგი ხუთი სხვადასხვა მეთოდით დათვლი და ყველა კატეგორიაში ჩვენ 10 წლის პერსპექტივაში გაზრდილი გვაქვს საშემოსავლო უთანასწორობა. უბრალოდ ექვსნაირი კატეგორიითაა მოცემული. აქ უკვე რაც შეეხება უშუალოდ შრომის ბაზარს, დროის გამო სამწუხაროდ ვერ მოვასწარე აი ამ ხელფასების განაწილების დინამიკა მეჩვენებინა, თუმცა აი შარშადენი მონაცემები ასეთია, ამას ახლა ვერ გავარჩევთ, აი ამას შევხედოთ ჯობია. ეს იგივე ცხრილი არის, რაც წერალიყო, უბრალოდ შემცირებული უფრო ჯგუფებში. საქართველოში ესე იგი მთლიანი შემოსავლების, ესე იგი შემოსავლების მიმღებების 36%, ეს უფრო სწორად 80% იღებს მთლიანი შემოსავლების მხოლოდ 36%. და ეს არის 0-დან 2400 ლარამდე. ეს არის $1000 დაახლოებით, თუ შეიძლება ნაკლები, შეიძლება მეტი. რაც შეეხება ყველაზე დიდარ შემოსავლების მიმღებებს, ეს არის 0.08% შემოსავლების მიმღებების და ისინი იღებენ მთლიანი შემოსავლებიდან 11%. და აი აქ მოცემულია სხვადასხვა საშემოსავლო ჯგუფები და მათი ესე იგი წილი, თუ ჩვენ გოლ კატეგორიას შევაერთებთ, ვნახავთ, რომ ყველაზე მდიდარი 4% დაახლოებით იღებს შემოსავლების დაახლოებით 35%. ესე იგი ეს არის შემოსავლების სამსახურის მონაცემები. რაც შეეხება უთანასწორობის კიდე ერთ-ერთ ტრაგიკულ მაჩვენებელს, ეს არის განათლების ხელმისაწვდომობის გამოთვლა გაეროს იუნისეფის მიერ. აქ შედარებით ნორმალურად არის მდგომარეობა. ეს არის, თუ კი ჩვენ მოსახლეობას დავყოფთ 20%-ად მდიდრიდან ღარიბებამდე, ვნახავთ, რომ ყველაზე მდიდარი ოჯახები და ასე შევხედოთ შემდეგ განათლებაზე ხელმისაწვდომობას, ვნახავთ, რომ ესე იგი 15-18 წლამდე ბავშვების რამაჩვენებელია აი ამ კატეგორიებში იღებს განათლებას, ესე ვთქვათ. მდიდარი ოჯახებიდან 98% იღებს, ეს არის სკოლის ასაკი, მოიხსენებოდა სკოლა ამ პერიოდში სავალდებულო არის. ყველაზე ღარიბი ოჯახებიდან 81% იღებს, თუმცა რადიკალურად იცვლება სიტუაცია, როცა შევხედავთ სკოლის შემდგომასაც, როდესაც განათლება არც უფასოა და არც ხელმისაწვდომია. აქ ჩვენ ხედავთ, რომ
ყველაზე ღარიბი ოჯახებიდან მხოლოდ 5% იღებს რაიმე ტიპის განათლებას სკოლის ასაკის შემდგომ, ამაში გულისხმობა პროფესიული განათლებაც და ამაში გულისხმობა უმაღლესი განათლებაც. შემდეგი მაჩვენებელი, რომელიც მოგვეწოდა მსოფლიო ბანკმა ახალკვლევაში, რომელსაც ჰქვია ახალი საზოგადოებრივი კონტრაქტისკენ, მოგეხსენებთ 2009 წლის კრიზისის შემდეგ უკვე გლობალურ ინსტიტუტებშიც კი ტრენდულად იქცა უთანასწორობის კვლევა და ესე რომ ვთქვათ, ღელა ისინი უთანასწორობის გლობალურ დას და აქაც ხედავთ, რომ საქართველო ტაჯიკეთის შემდეგ აღმოსავლეთ ევროპაში ყველაზე უთანასწორო ქვეყანაა რეგიონული კეთილდღეობის, ურბანული და რურალური ცხოვრების კუთხით. ანუ ყველაზე დიდი განსხვავება ჩვენსა და ტაჯიკეთშია ქალაქში ცხოვრების დონესა და სოფელში ცხოვრების დონეს შორის. მოდით ახლა გადავდეთ სხვა ნაწილზე. რაც შეეხება პირდაპირ უცხოურ ინვესტიციებს, ჩვენ აი როდესაც თავში ვისაუბრეთ ინდექსებზე, იმიტომ ქონდა ესეთი მაღალი მაჩვენებლები doing business და სხვა მაჩვენებლებში, ჩვენ ვართ ძალიან ღია ეკონომიკა, მაქსიმალურად დერეგულირებული ეკონომიკა და განსაკუთრებით აქტიურები, ესე იგი, სავაჭრო პოლიტიკაში. ესე იგი, პირდაპირ უცხოური ინვესტიციები მშპ-სთან მიმართებით სოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე მაღალია საქართველოში. 2017 წელს ამაში აღინა 12.1% მთლიან შიდა პროდუქტთან მიმართებაში. აი რომ შევადაროთ, საქართველო არის აი ამ ცხრილზე ბოლო. საქართველოში 10.2 იყო საშუალო 2004 წლიდან 2017 წლამდე მშპ-სთან მიმართებით პირდაპირ უცხოური ინვესტიციები და აი აქ პირველი არის საშუალო დაბალშემოსავლიანი ქვეყნებსაც არის 2.3, საშუალო შემოსავლიანი 2.3, მსოფლიოში ზოგადად 3.1-ია მსოფლიოში შპ-სთან მიმართებით ინვესტიციები. როგორც ხედავთ, ერთ-ერთი ყველაზე მაღალი მაჩვენებელი გვაქვს ჩვენ ირლანდიასთან ერთად, რომელიც ცოტა განსხვავებული საკითხი, იმიტომ რომ არის განვითარებული ქვეყანა. აი ირლანდია შემთხვევით არ ვახსენე, ირლანდიაში რამოდენიმე წლის წინ შენიშნეს ძალიან უცნაური რამე, რომ ესე იგი მშპ იზრდებოდა არანორმალური მაჩვენებლებით. და რომ დააკვირდნენ რა ხდებოდა სიტუაცია ეროვნულმა ბანკმა ჩაიხედა საკითხში, შენიშნა ძალიან ესეთი მარტივად გასაგები რამე, რადგან ირლანდია არის ერთ-ერთი ყველაზე ღია ეკონომიკა და ორიენტირებული პირდაპირ უცხოურ ინვესტიციებზე, იმიტომ რომ საგადასახადო ჭერები ბიზნესი არის საკმაოდ დაბალი, მასიური შემოდინება ხდებოდა პირდაპირ უცხოურ ინვესტიციების ირლანდიაში. შესაბამისად მოხდა ის, რომ მთლიანი შიდა პროდუქტის და მთლიანი ეროვნული პროდუქტის მთლიანი ეროვნული შემოსავლის უპროსწორეთ ზრდა ერთმანეთს არ ემთხვევა. ანუ მაგალითად, თუ არ ვწდები, 2017 წელს ირლანდიის მშპ აჩვენებდა 284 მილიარდ დოლარს და როცა შეხედეს მთლიანი ეროვნულ შემოსავალს, აღმოჩნდა, რომ მისი ეკონომიკა არის ესე იგი 100 მილიარდ რაღაცა. ესე რომ ვთქვათ, 1/13-ით შემცირდა, თუ კი ეროვნულ შემოსავლებს უყურებდით ირლანდიის ეკონომიკა. ანუ მშპ-ს და ეროვნულ შემოსავლებს შორის სხვაობა არის ის, როდესაც მასიურად აქვს შენ პირდაპირ უცხოური ინვესტიციები, ესე იგი ნაწარმოები, ეკონომიკური ღირებულება ეწერება არა შენი ქვეყნის მაცხოვრებლებს, არამედ უცხოურ ინვესტორებს. ანუ აქ არის კაპიტალის გადინება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. საქართველოში პირდაპირ უცხოური ინვესტიციების ზრდასთან ერთად ეს სხვაობაც მზარდია, როგორც გრაფიკზე ხედავთ. ჩვენი მშპ არიზრდება, ჩვენი მშპ იზრდება, თუმცა არიზრდება ჩვენი ეროვნული შემოსავალი. ეს ნიშნავს ის, რომ ეკონომიკური ზრდის დიდი ნაწილი მთლიანად ქვეყნის გარეთ გადის, როგორც ხედავთ, აი 2014-დან 2016 წლამდე მთლიანი ეროვნული შემოსავალი ჩვენ თითქმის არანაირი ზრდა არ ჰქონია. ეს ხსნის იმ მზარდუკმა ყოფილებას დღევანდელი ეკონომიკური მდგომარეობის მიმართ, როდესაც საზოგადოება ხედავს, რომ ეკონომიკური აქტივობა შეინიშნება, თუმცა მათი მდგომარეობა არ უმჯობესდება. ეს იგივე ცხრილებია. დაახლოებით 7.5 მილიარდი ლარის შექმნილ ღირებულებაზეა საუბარი 2008 წლიდან 2017 წელს, რომელიც ჩვენს ეროვნულ ჩვენს ქვეყანაში იწარმოა, თუმცა ჩვენს ეკონომიკაში არ დარჩა. მიზეზებს გამიხილავ, ორი წუთი დარჩა თუ არ ვწდები.
პირველი ეს არის ჩვენი ეკონომიკის ზრდის შინაარს განსაზღვრავს პირველში ჩვენი ეკონომიკის სტრუქტურა. ჩვენი ეკონომიკის სტრუქტურაში ჭარბობს დაბალი დამატებული ღირებულების შემქმნელი დარგები. ჩვენი ეკონომიკის სამუშაო ძალის ნახევარზე მეტი ჩართულია გადარჩენის ეკონომიკაში, ანუ სოფლის ნატურალურ მეურნეობაში. მეორე მიზეზი ეს არის ექსპლუატაციის მაღალი ხარისხი სამუშაო ადგილებზე, რამდენადაც მაღალია საქართველოში უმუშევრობა, კონკურენცია მშრომელებს შორის მზარდია დასაქმების ადგილებზე, რაც ხელფასების დაფრესვის კარგი საშუალებას, შემცირების კარგ საშუალებას იზრდება დასაქმებლებისთვის. და მესამე ეს არის სახელმწიფოს ფისკალური პოლიტიკა. განსაკუთრებით უცხოელ სტუმრებს მინდა მიუმართო და აუხსნა, რომ საქართველო არის ერთადერთი ქვეყანა მსოფლიოში, სადაც კანონმდებლობით იკრძალება პროგრესული გადასახადების შემოღება, საქართველოში ასევე კანონმდებლობით იკრძალება სახელმწიფო ხარჯვის ზრდა და აი ამით ვართ ჩვენ გამორჩეული ქვეყანა ერთ-ერთი მსოფლიოში. კონსტიტუციაში ვიწერია ის, რომ სახელმწიფოს არ შეუძლია და პარლამენტს არ შეუძლია გადასახადების გაზრდა. და საერთოდ არ შეუძლია პროგრესულ გადასახადებზე საუბარი. ეს ამით ჩვენ გამორჩეული ქვეყანა ვართ გამბოლოდ. აი აქ გადმოცემულია ეკონომიკის სტრუქტურასთან დაკავშირებით ის, რომ სამუშაო ძალის 53% ჩართულია სოფლის მეურნეობაში და ეს 53% აწარმოებს ნშპ-ს მხოლოდ 6.9%. ანუ ეს არის ჩვენი ინდუსტრიული სამუშაო ძალის პოტენციალი. ეხლა სოფლიოში ჩვენ ვართ მე-7 ადგილზე გადასახადების სიმცირით ბიზნესისთვის და ძალიან მოკლედ ვისაუბრებ რა არის ჩვენი პოლიტიკის დღესწესრიგი. ჩვენი პოლიტიკური დღესწესრიგი პირველ რიგში საქართველოში, ანუ ესე ვთქვათ, მემარცხენე მოძრაობაში იქნება, ეს სოციალისტურ მოძრაობას დავარქვით, ამ შემთხვევაში მნიშვნელობა არ აქვს, არის ის, რომ ჩვენ უნდა შევაჯეროთ დეველოპმენტალიზმის, ანუ განვითარების იდეა და სოციალური კეთილდღეობის იდეა ერთმანეთთან. ჩვენ ეკონომიკა სჭირდება განვითარება, თუმცა განვითარების ნეოლიბერალური მოდელი საქართველოში ჩავარდნილია. ამიტომ მემარცხენე მოძრაობამ არ უნდა ორიენტირდეს მხოლოდ და მხოლოდ გადანაწილების პოლიტიკაზე, არამედ უფრო ღრმად უნდა წავიდეს და დავსვათ კითხვები, ვისია საკუთრება, ვინ აწარმოებს, როგორ აწარმოებს ამ ქვეყანაში და რა მიზნით აწარმოებს. კიდევ ერთი რაც უნდა გაკეთდეს, ეს უნდა იყოს ის, რომ ჩვენი საგადასახადო სისტემა უფრო და უფრო პროგრესული უნდა გახდეს, ეს არის ჩვენი გამოწვევა, რადგან დღევანდელი ესე იგი გადასახადების დიდი ნაწილი შემოდის ირიბი გადასახადებიდან, ბიზნესი და მაღალშემოსავლიანი ფენა თითქმის თავისუფალია ყოველგვარი გადასახადებისგან საქართველოში და მესამე ეს რაც უნდა გაკეთდეს, ეს არის სახელმწიფოს აქტიური შრომითი პოლიტიკა. ანუ ამაში იგულისხმება ის, რომ როდესაც უმუშევრობა და ესე იგი პროკავშირებში მონაწილეობის დონე ასეთი დაბალია, როგორც ჩვენთან, აუცილებელია სახელმწიფომ აიღოს, რადგანაც აიღოს ამ შემთხვევაში ინიციატივა, რომ შრომელები თავად ვერ ახერხებენ ისეთი დონის ორგანიზაციას, რომელიც შეცვლიდა არსებულ მდგომარეობას. მადლობ, რაც შემეძლო მომესწრო. მადლობ, კარგი.